ქალაქი ჩენგდე, პეკინის მეზობელი ქალაქი. როგორც მთელს ჩინეთში, აქაც ყველაზე სახალხო ტრანსპორტი ველოსიპედი და მოპედია. ეს არის ქალაქი მოწესრიგებული ინფრასტრუქტურით, გამწვანებითა და ყველა ნაბიჯზე იგრძნობა, რომ მწვანე განვითარება აქ მთავარი პრიორიტეტია. ყველა თავის გზას მიყვება, ყველგან ისეთი სილამაზეა დღესასწაული გეგონება. ჩენგდე მდებარეობს ჰებეის ჩრდილო-აღმოსავლეთ ნაწილში, ის პეკინის მეზობელი ქალაქია. პეკინიდან ჩენგდემდე მანძილი დაახლოებით 3 საათია მანქანით, ჩქაროსნული მატარებლით კი 1 საათი საკმარისია. ყოველი მცენარე, ბუჩქი, ნარგავი, ყვავილი, ისეა მოვლილი, ამ სილამაზეს თვალს ვერ მოაშორებ. შესაბამისად, არც ტურისტები აკლია აქაურობას. ქალაქი ჩენგდე, სადაც ახლა მე ვიმყოფები, ჰებეის პროვინციაში მდებარეობს. ის დაარსა პეკინის ჩრდილო-აღმოსავლეთით, იმპერატორ კანგსის მიერ, როგორც იმპერიული საზაფხულო რეზიდენცია. ჩენგდე არის პრეფექტურის დონის ქალაქი ჰებეიში. პეკინიდან დაახლოებით 225 კილომეტრით არის დაშორებული. ის ითვლებოდა ქინგსის დინასტიის მეორე დედაქალაქად. ძირითადად აქ დინასტიები ჩამოდიოდნენ ზაფხულის სიცხისგან თავის ასარიდებლად. აქ საკმაოდ ბევრი იმპერატორი ცხოვრობდა, თითქმის ნახევარი წლის განმავლობაში, როდესაც გაუსაცლისი სიცხეები იყო. მუზეუმების თუ სხვა კულტურული ობიექტების შესასვლელში მუდმივად რიგი დგას. ახლა ქუჩის ბაზრობასაც შევავლოთ თვალი. ვაიმე, რა სილამაზეა, ფერად-ფერადი, ლამაზ-ლამაზი, უცხო, უგემრიელესი ხილი ისე ლამაზად არის გამოფენილი, ყველაფრის გასინჯვა მოგინდება. ეს ალისფერი, უცხო ხილი იმდენად გემრიელი აღმოჩნდა, მსგავსი არასდროს არაფერი გამისინჯავს. ნამდვილად ვნანობ, რომ არ ვიყიდე და საქართველოში არ ჩამოვიტანე. რაც შეეხება ფასს, 1 კილო დაახლოებით $5 ღირდა. ეს ხილი სხვა ქალაქში არსად არასდრო შემხვედრია. ესეც ტრადიციული ჩინური ხელთნაკეთი ქოლგა. მოგზაურობას ვაგრძელებ სხვა ქალაქში. დროებით.